მფრინავის ბიჭი. ამ ბანალურად მტკივნეული სახელით იცნობენ სოსო წერეთელს, რომელიც იმ შვიდიდან ერთ-ერთი გახლდათ. 9 აპრილის არეკოს ჩვენს თაობას თვითმფრინავის საქმეც შტამპივით დაბადებიდან დახვება. შვიდმა ახალგაზრდამ ტოტალიტარულ რეჟიმთან ბრძოლა გადაწყვიტა. გახმაურებულ ამბავს ხელმეორედ აღარ მოუყვებით. უბრალოდ იმ შვიდიდან ერთ-ერთის შესახებ მოგითხრობთ, რომელმაც თავისი 25-წლიანი ცხოვრების მანძილზე იმაზე ბევრად მეტის გაკეთება მოასწრო, ვიდრე ზოგი მთელს ცხოვრებაში ასწრებს ხოლმე. სოსო წერეთლის ნამუშევრების გამოფენას მერაბ ბერძენიშვილის კულტურის საერთაშორისო ცენტრმა მუზამუმა სპინძლა. ღონისძიება საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის, ჯიპას ტრენინგების და კონსულტაციების ცენტრის, საზოგადოებასთან ურთიერთობის და ღონისძიებათა მართ სასერტიფიკატო პროგრამების სტუდენტების ორგანიზებით ჩატარდა. ღონისძიება ჩატარდა ჩვენი ინიციატივით. ჩვენ ვართ ჯიპას ღონისძიების მართვისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის კურსდამთავრებულები, სასერტიფიკატო პროგრამაა ასეთი. ჩვენ იმიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს პროექტი განვიხორციელებინა, რომ ფიქრობთ, რომ მუნიციპალურ მუზეუმებს საჭიროებს პოპულარიზაციას და ჩვენი, ასე ვთქვათ, ინიციატივით გვინდოდა, რომ რაღაცა დახმარება გაგვეწია მათთვის. ყველას მოუწოდებ, რომ იარონ მუნიციპალურ მუზეუმებში, ბევრ საინტერესო რამეს ნახავენ და აუცილებლად დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა მუნიციპალური 9 არსებობს ჯერჯერობით თბილისში და მინდა ყველა დირექტორს გადაუხადო დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან დაგვეხმარა და მხარში დადგნენ. ჩვენ არ ვცოცხლობთ ერთი სიცოცხლით. ასე დაასათაურეს სტუდენტებმა მუზეუმების პოპულარიზაციისადმი მიძღვნილი გამოფენა, რომელზეც ერთად თავის სოსო წერეთლის მემორიალურ ბინა მუზეუმში დაცულ 60-მდე ნამუშევარს მოუყარეს. მათ შორის, როგორც ცნობილი, ასევე აქამდე ფართო საზოგადოებისთვის უცნობი ფერწერული ტილოები და მისი სადიპლომო ნაშრომი „მხატვრის ოჯახი“ მოხდა. სოსოს გარდაცვალებიდან რამოდენიმე წელიწადში ამ უკანასკნელის ჩანაწერების კრებულიც გამოიცა, რომელშიც თვითმფრინავის ბიჭი სულ სხვა კუთხითაა წარმოჩენილი. სოსო წერეთლის ათობით ნამუშევარი მის სახლ-მუზეუმში ინახება. ეს მუზეუმი ზუსტად იმიტომ შეიქმნა, რომ ბატონ პოტეს, სოსოს მამას, უნდოდა თავისი შვილის შემოქმედებითი მემკვიდრეობა დაეტოვებინა, რომ შეენარჩუნებინა. სტილისტურად განსხვავებულია, ხო აქ ისეთი ნახატებია წარმოდგენილი, რაც არასოდეს არ გამოფენილა, მაგალითად მხატვრის ოჯახი. ამის ტრანსპორტირება ყოველთვის გვიჭირდა. ჰქონდა პატარა ესკიზი, რომელსაც იმას გამოფენდით ხოლმე და ის იყო ყოველთვის, ის მოქონდა და ამას თავსვანებებდით, რომ ხედავ ეხლა მიხარია, იმიტომ პირველად არის შემობრუნებულ მდგომარეობაში და You were only waiting for this moment to be free. გამოფენის მიზანს იმ კულტურული მემკვიდრეობის წარმოჩენა წარმოადგენს, რაც თბილისის მუნიციპალური მუზეუმების სახით აქვს. სოსო წერეთლის დანატოვარი კი გადაჭარბების გარეშე სიმდიდრეა. ამ უკანასკნელის სახლ-მუზეუმში 25 წლის ხელოვანის მთელი ცხოვრებაა შემონახული. სადიპლომო ნამუშევრებით დაწყებული, მისი ბოლო გადაცემით, ხატებით დამთავრებული. ეს არ იყო მხოლოდ თვითმფრინავის გატაცება, აი მხოლოდ ეს პროტესტი. ისინი აპირებდნენ იქ გაეგრძელებინათ აი ამ სისტემის წინააღმდეგ ბრძოლა და ამის დასტურად შემიძლია მოვიყვანო სოსოს სიტყვები, რომელიც არასოდეს მავიწყდება, რომ მეო თეთრი ჩოხით თეთრ სახლში უნდა შევიდე და აქაურ უსამართლობაზე ვილაპარაკო. ღონისძიებას სოსო წერეთლის მეგობრებიც დაესწრნენ. ერთ-ერთი მათგანი მხატვარი ბესი კარბოლიშვილია, რომელმაც ჩვენს კამერასთან სოსოს ერთ-ერთი ნამუშევარი გააცოცხლა. ახლა ამ ნახატს რო უყურებთ, მე მახსენდება ზუსტად ეს პერიოდი, როგორ გარიცხეს აკადემიიდან. ხელი რვა გამოშერელი. ამ შემთხვევაში მე ვყავდი მხედველობაში და მეუბნება, რა უნდათ ჩემსგან. უკან პრორექტორია და აკადემიის ინდროინდელი რექტორი. კარი და როთიც უქნევენ. სოსოს ამის შემდეგ ჩვენ წავედით სოსოსთან სახლში. ანუ მოახსენეთ ბატონ პოტეს, რომ გარიცხეს.
ბატონი კოტე აღშფოთა აკადემიკოსი კაციშვილი გაურიცხეს აკადემიიდან. და შეშფოთებულმა დაუყერა, შენ შეიძლება მალ ციხეშეს დაგიჭირონ. სუსუმ დაამშვიდა, არავშავრა, ლენინც იყო დაჭერილი, მაგრამ სამაგეროთ იმპერია შექმნა. ღონისძიების მეორე ნაწილში ჯიპას ტრენინგების ცენტრის 21 სასერტიფიკატო პროგრამის კურსდამთავრებულებს სერტიფიკატები გადაეცათ. შეგახსენებთ, რომ სტუდენტების მიერ ორგანიზებული გამოფენა ჩვენ არ ვცოცხლობთ ერთი სიცოცხლით მიზნად მუნიციპალური მუზეუმების პოპულარიზაციას ისახავს.